პირველი დახვრეტა ეს იყო ჩვენთვის, რომ უდანაშაულო შვილი დამეხვრიტეს. მეორე დახვრეტა ის იყო, რომ შპიონაჟი დასწამეს, რაც არ იყო მასთან ახლოს. არც გამოძიების შედეგად არ მოიძებნება ერთი ისეთი დეტალი, რომ მაგას შპიონაჟში ბრალი ედებოდეს. არც იზამდა მაგას. ეს რომ ყოფილიყო, ზარზე იმით შეხვდებოდნენ ამ ამბავს. ჩამოიყვანდნენ თბილისში, სასამართლოს მართლსაჯულებას წარუდგენდნენ, აი ასეთი მოღალატეები ყავდა და ომი იმიტომ წავაგეთ. ამასაც იტყოდნენ და მკაცრად დასჯიდნენ, როგორც იცოდნენ ისე, იქ აწამებდნენ. აი ასეთი უბედურება გადაგვხდა ჩვენ. ამ ამბავს გადაყვა ჩემი მეუღლეც. ვერ აიტანა ამდენი გასაჭირი, რამდენჯერაც ღამე გაეღვიძებოდა საწოლში, ადგებოდა, დაეწყებდა სიარულს და თავის თავს სამდურავს ეუბნებოდა, რატო დაგანებეთ, რატო თავი არ შეგაკალითო. ასე გაგრძელდა. ყველა დავიჩაგრეთ დიდ პატარა ოჯახში. დღეს ჩვენი წინსვლა ნასახლარს ჩქარ ჩემი სახლიც. არაფრის გული, ვინც დავრჩით იმასაც არა გვაქვს. მე ასეთი გაუბედურებული იმ დღიდან მუშაობას შევწყვიტე, არაფრის გული არ მქონდა. მესამე დახვრეტა, მეორე დახვრეტა ისხორეს, მესამე დახვრეტა ის იყო, სააკაშვილი უკრაინიდან ტელევიზიით გამოდიოდა და თავში ნაცარს გვაყლიდა, ლაფს გვასხამდა. შამათავა გმირია, ეს ციხეში რატო უნდა ეჯდესო? ალბათ ეშინია რომ გამოვიდეს და ვინ არის კიდევ ამ საქმეში ჩარეული, ის არ გამოიძიოს, იმისი ეშინია. აი ასეთი მდგომარეობა გქონდა ჩემო საყვარელო ადამიანებო.